თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კანცელარიის ოთახის პარალიზებას განაგრძობენ. Უკვე მეოთხე დღეა, რაც იქ სტუდენტები იმყოფებიან. ისინი კაკო ჩიქობავასა და გიორგი ხასაიას დაკავებას აპროტესტებენ და უნივერსიტეტისგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ითხოვენ. Ოჯახისა და ადვოკატის მიმართვის შემთხვევაში კი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები, მათ შორის რექტორი მზადარიან, თავდებში ჩაუდგნენ დაკავებულებს. გიორგი ხასაია და კაკო ჩიქობავა 23 იანვარს კეკელიძის ქუჩაზე გამოსახლებისას დააკავეს. Გამოძიება მათ ახსრულების ეროვნული ბიუროს კუთვნილი ავტომობილის დაზიანებას ედავება. მათ ახლოთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. Პირველ რიგში, რატომაც ვართ კანცელარიის ოთახში დაბანაკებულები? Მიზეზი არის ის, რომ პირველ რიგში მოუწოდოთ უნივერსიტეტს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს, რომ მათ გააკეთონ მკაფიო მხარდაჭერა, გამოთქვან მკაფიო მხარდაჭერა დაკავებულებისადმი, რადგან ისინი არიან ამ აკადემიის ნაწილი, ეს ორი ადამიანი, და ხელი ეშლება კვლევით საქმიანობას. კრიმინალად მიიჩნევენ აკაკი ჩიქობავას და გიორგი ხასაიას, და პროკურორმა რაც განაცხადა, ეს იყო, რომ კონტექსტი რაც არის გამოსახლების, სრულიად დაფარა და იყო საუბარი, რომ თითქოს აქ გამოსახლება კი არ ყოფილა, აქ უბრალოდ ეს ორი ადამიანი ქუჩაზე მიდიოდა და დაამტრიეს, ესე უცებ მოუნდათ და ჯგუფურად ესე თითქოს დაამტრიეს ახსრულების პოლიციის მანქანა. კაკო ჩიქობავა ჭირდება უნივერსიტეტს და გიორგი ხასაია ჭირდება ასევე უნივერსიტეტს და მსგავსი სამეცნიერო პირების უნივერსიტეტის გარეთ ყოფნა და განსაკუთრებით პატიმრობაში ყოფნა არის შემზარავი. კაკო ჩიქობავასა და გიორგი ხასაიას ქმედება გამპირობებული იყო იმ არა ადამიანური ქმედებით, რაც პოლიციელებმა განახორციელეს ხატიაშვილების ოჯახის წინააღმდეგ.